დღეს ჩვენთან სტუმრად მოვიდა ქართული ესტრადის ამომავალი ვარსკვლავი, რომელმაც ქართველი მსმენელი გააოცა, ხოლო უცხოელი გადარია. მისი მიზანია მთელს მსოფლიოში კაშკაშებდეს. მაშასე მივესალმოთ ჩვენი სტუმარია მომღერალი ანასტასია თხელიძე. ვაიმე მოგწანდით ანასტასია, სალამი, გალამაზი ხარ. შეგიძლიათ დატრიალდეთ? ვაიმე საოცარი. არა, ნამდვილად არის რაღაცა თქვენში ვარსკვლავი. მადლობა. დაბრძანდით პატივცემულო, გაკარგია რომ მოგზანდით ჩვენთან. როგორ ხასიათზე ხართ? ძალიან კარგი. აქაურობა კარგად გამოიყურება მოგწონთ? კი. ძალიან კარგი. ესე იგი, რამდენიმე შეკითხვა მექნება თქვენთან და ინტერვიუ შეიძლება, ხო? დიახ. კი, დიდი მადლობა. რაზე ოცნებობთ? მე ოცნებობ, რომ გამოვიდე მსოფლიოს დონის მომღერლები ვინც არიან, მაგალითად ტეილორ სვიფტი, არიანა გრანდე, ოლივია როდრიგო, ლეიდი გაგა და ასე შემდეგ. ამაზე ოცნებობ? რომ გამოვიდე ცნობილი მომღერალი. მინდა გითხრა რომ ლედი გაგა შენთან შედარებით საერთოდ არავინ არ არის რა. ეს მინდა რომ ძალიან კარგად დაიმახსოვრო და ამაზე საერთოდ აღარ იღელო. მე გეტყვი ხა, მალე იტყვიან ხა საზოგადოება იტყვის რომ ანასტასია თხელიძეს ვიცნობთო, მაგრამ ეს ტეილორ სვიფტი ვინ არისო, კაცმა არ იცისო. ასე იქნება, მერწმუნე. კი, ნამდვილად ასე იქნება. ახლა მითხარი, რაიმე კონკურსებში ხარ მიგიღია მონაწილეობა, ან ხო არ გაგიმარჯვია, ან საერთოდ რა მომხდარა შენს კარიერაში, თუ შეიძლება რომ გითხრა. ესე იგი, 2024 ოქტომბერში წავედი ესპანეთში, Fiestalonias კონკურსზე. პირველი იყო და ავიღე პირველი ადგილი. პირველი ადგილი, მერე კიდე შემდეგ 2025-ის მაისში ეხლა წავედი Kids Got Talent-ზე. და Kids Got Talent. სად იყო ეგა? ატლანტა, ჯორჯიაში, ამერიკაში. ჯორჯიიდან ჯორჯიაში ძალიან ახლოს არის პრინციპში და იქვე გადაირბირე. ამერიკაში იყავი, ანუ. და იქ რაკენი? პირველი ადგილი ავიღეთ იქაც. შენ ალბათ კიდეა? მითხარი? მესამე ეხლა. ეხლა ვიყავი ბრიტანეთში ერთი თვის წინ. დედა, რას მე? ლონდონში. ლონდონში იყავი კონკრეტულად და იქაც Golden რაკენი? Time Talent-ზე და იქაც პირველი ავიღე. რაგენაღლება მოგივლია მთელი მსოფლიო და აბსოლუტურად რაის არიანა გრანდე, რაის ვინ, ხო გითხარ ტეილორ სვიფტი და კიდე ვიღაცები, რომლის სახელები და გვარები რო ჩამოთვალე, არც კი ვიცი სიმართლე რო გითხრა და არც მაინტერესებს. იმიტომ რომ მე ვის ვიცნობ? ჩვენი ანასტასია არის ყველაზე მაგარი აპლოდისმენტები მას. იცი რა არის? ერთ რაღაცაზე კიდევ ვხვდი რა. ვერცეთ გადაცემაში ვერ მოვიწვი ესეთი ადამიანი, რო თქვას რომ ვასე კოდიშვილის ნაირი მსახიობი ვიყო, არავის არ უთქვამს დედამიწის ზურგზე. ხო, კარგი, ეს არაფერი, ამას რამენაირად გადავიტანე. ამ ყველაფერს რა ჩამოთვალე, კონკურსებიო, იქო სიმღერა, ესა. საერთოდ რამისთვის, მაგალითად, სკოლისთვის დრო თუ გრჩება? სკოლის დღეებში ცუდად ვარ ხოლმე, იმიტომ რომ მინიმუმ პირველ საათზე ვწვევი ხოლმე, 3 საათამდეც გამიწელია და მე 8 ნახევარზე ვდგები, რომ სკოლაში გავქანდე. და რატო იძინება? იმიტომ რომ ესე იგი, ვდგები მივდივარ სკოლაში, მერე ბებო გამომიყვანს სკოლიდან, წამიყვანს თავის სახლში, იქვე ახლოს არის სახლი, შემოჭმევს საჭმელს. საჭმელს აუცილებლად ეხლა შიერს ადაქტოვებდნენ დარწმუნებული ვარ მერე? და მერე ან წავყავართ ცეკვაზე ან ინგლისურზე. თქვენ ცეკვაზეც დადიხართ და ინგლისურზეც კიდე? შესანიშნავია. რა არის ეხლა ეს მითხარი? დილასადგომა გაგიჭირდება რა თქმა უნდა, ხა პირველზე და 3-ზე რო დაიცი. ცუდად ვარ დილით. ხო, და არ გიყვარს დილასადგომა, ხო? არა. ზარმაცი ხარ? არ ვიცი ეს, ზარმაცი, ესე რომ მთელი დღე რომ დაღლილი ვარ ინგლისურიდან, ცეკვიდან, სიმღერიდან, ესე სკოლიდან, არასდროს არ მეთქვია რომ დავიღალე, ესე პირდაპირ მე სახლში რომ მივალ და ესე გავწვევი ლოგინზე 1-5 წუთი დავისვენებ და მე მეცადინეობას შევდგები ხოლმე. ვაიმე, რამდენი წლის ხარ შენ? 10-ის ხვდები ახლა? 10 წლის ბავშვი არის ასეთი დატვირთული. ვისთან ერთად მოყვები? ახლა მითხარი, შენ ფანები არიან მოსული ახლა შენთან ერთად თუ მშობლები მოვიდნენ? მშობლები მოვიდნენ. ფანები სად არიან? არ ვიცი. ბრიტანეთში არიან, ამერიკაში არიან, ესპანეთში არიან, უკვე გავიგეთ და საქართველოშიც არიან და მოკლედ უბრალოდ დღეს არ მოვიდნენ, როგორც მივხვდი. კარგი, დედიკო და მამიკო არის მოსული? მოსულა და მოვიკითხავ ჩემს საუკეთესო მეგობარ მარია ჯავახიშვილს. მარია ჯავახიშვილი მოვიკითხოთ. ჩემი კლასელები, ჩემი მასწავლებელი, დამრიგებელი სკოლაში, ეკალა მთათიძე, მინდა მოვიკითხოთ. ხო, ეგ რო აცნე რო არაფერი გითხრა, ნეტყობა იმიტომ უკნევ ხელს ესე, ხო? არა. არ მიყვარს ესე გაცდენა. არ გიყვარს გაცდენა.
ესე იგი შენ მუყაითი მშრომელი და გამრჯე გოგო ხარ. მადლობა. ხო ასეა. დიახ და მინდა მოვიკითხო ჩემი ცეკვის მეგობრები, ჩემი ცეკვის მასწავლებელი ირინა მახარაძე. კი ბატონო, მოვიკითხოთ. კიდე მინდა მოვიკითხო ჩემი სიმღერის მასწავლებლები ძველებიც და ეხლა ვინც არის, თავიდან 4-5 წლის რო ვიყავი. ცოტა ხანი გააგზელე შემე გავალ და მე დაამთავრებ. არა ეს ვიხუმრე. ვიცით. კარგი, გააგზელე, არა? თინიკო ჭოხონელიძე მინდა მოვიკითხო, პირველი მასწავლებელი. შემდეგი არის ნანა დაუშვილი. და შემდეგი არის თათა ოქროშვილი, ბოლოს. ყველა მოვიკითხეთ? არა. ინგლისურზე ცხოდა. ეხლა მაშინ მე მოვიკითხავ რა. კაი, ჩემი მინდა მოვიკითხო ბავშვები. ინგლისურის ჯგუფიდან და ჩემი მასწავლებელი. და შენი მასწავლებელი ინგლისურის. მოვიკითხეთ, ხო? მოგიკითხავთ აბსოლუტურად სულ. ეხლა მე მინდა მოვიკითხო ჩემი საბავშვო ბაღის პედაგოგები. მე მინდა მოვიკითხო ჩემი სკოლის პედაგოგები. მე მინდა მოვიკითხო აბსოლუტურად ყველა რეპეტიტორი, ვისთანაც ურთიერთობა მქონდა. მე მინდა ჩემი მუსიკალური სკოლის პედაგოგი მოვიკითხო. და ნათესავები. ნათესავები აუცილებლად უნდა მოვიკითხოთ. დავიწყეთ ნათესავების მოკითხვა. აუცილებლად კი. ჩემი ბიძია წასული ამერიკაში და მალე ჩამოდის. მოვიკითხავთ ბიძასაც, კი ბატონო. ჩემი ძმა იყო, როცა თავიდან მაგრამ წავიდა. ჩემი ძმა ლუკა. საწავიდა კაცო ვერ გავიგე. მოსული იყო და წავიდა. მე 60-იანო აქ ისიც მომავალი ექიმია. ისიც მომავალი ექიმია, რასაც არ ცალია, რა თქმა უნდა. გაასაგები, აბა რა. თავის შეყვარებული, ნანო. ჩირკაძე, ძალიან მიყვარს. ჩემი ბიცოლა. ჩემი მამიდაშვილები, მათი შვილები და ყველა ვინც კი არის. საოცარი ადამიანი კოსტუმრად. ოქროს გოგო ხარ ანასტასია, აპლოდისმენტები მას ამისთვის, რომ არავინ არ დაავიწყდა. დღეს რა უნდა გვიმღეროთ ძვირფასო ვარსკვლავო იქნება გვითხრათ. ედით პიაფის პადამი. როგორი ცნობილი სიმღერა უნდა გვიმღეროს და ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სიმღერა. მოკლედ, ახლა ჩვენს წინაშე წარდგება ანასტასია თხელიძე. Cette heure qui m'absente jour et nuit, cette heure n'a pas de maison de nuit. Elle vient de Sylvacosvian, René Palsen, elle me sia. Et chute la mer et la folle, 5 fois j'ai voulu dire pourquoi. Mais s'il m'a coupé la parole, elle parle de joie noire et sa voix courme de moi. Padam, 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 il a revu quoi de l'amour. Padam, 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 il me fait le coup doux, c'était toi. Padam, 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 c'est un air qui me donne droit dans toi. Et j'audrais après ma comme un ville d'erreur. Cette heure d'ici de par cœur. Il dit loi et toi c'est amour. La perte de son huile c'est un tour. Y'a part de son pouls c'est un bas. Avec de son huile c'est un bras. Aime-moi, j'enlève-nous tout gestesse. Mais ben t'en faut pas être un bout. J'ouvre sans rebâche de digestesse. Tu te la comédie des amours. Sur cette air qui va toujours. Padam, padam, padam. Je draine ta caloise à juillet. Padam, padam, padam. Des joues pour lâcher ton rabais. Padam, padam, padam. Des boutons en nous la parapaquet. Des dossani tombés de celle la rare. Si tu hurles, si t'as fumé comme nuit. Écoutez la chaoule qu'elle m'a fait.
Cane tutte son freddi seder Qui pas qui man Gott mare tu Badam Badam Bravo! Bravo! საოცარი შესრულება და გაგვიწოცხლა საფრანგეთი. აპლოდისმენტები. ანასტასია თხელიძე არაჩვეულებრივი შემსრულებელი იყო დღეს ჩვენთან სტუმრად, რომელიც იმსახურებს, რას საჩუქრებს, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად დამსახურებულად და პირველი საჩუქარი ფაგიოსგან. მოვიდა ჩვენთან ჩვენი ფაგიო. აი, ხრებული იმისთვის რომ არ მოგეკაროს არანაირი გაციება და არანაირი ინფექცია. დედამ იცის ფაგიო. და რა თქმა უნდა, შემდეგი საჩუქარი, რომელსაც მოგვიდანს ლოკომოკოს ლომი. ლოკომოკოს საჩუქრებიც გვაქვს და შეგახსენებთ რომ დღევანდელ დღეს ჩვენი სტუმარი გახდათ ანასტასია თხელიძე.